დილან შვიდობის. დილან შვიდობის. ჩვენი საზეიმო ეთერი განწყობაც ასეთია, თქვენს ეკრანზე ხედავთ 29-ს, ნიშნავს იმას, რომ დღეს ჩვენი არხი გახდა სწორედ ამ წლოვანების. აბა. ძალიან ბევრი რამ მოხდა. ბიჭია თუ გოგო? დიდი ბიჭია თუ დიდი გოგო? ჩემსაც ბიჭია. ბიჭია. დიდი ბიჭია. დიდი ბიჭია, ხო, დიდი ბიჭია უკვე. დაღვინებისკენ მივიწევთ. და რა თქმა უნდა, ამ 29 წლის ისტორიას ესე ეტაპობრივად ვიხსენებთ. ბუნებრივი ამ ეთერს არ ეყოფა. უბრალოდ ეთერი არ ეყოფა ამ ისტორიის გახსენებას, თუმცა მნიშვნელოვანი და ყველაზე დასამახსოვრებელ მომენტებში რა თქმა უნდა მოხდა პატარა ნიჭიერი ბიჭის ამბავი, რომელიც კარდენახიდან გახლავთ, რომელიც მაყურებელმა დანახვის პირველივე წუთიდან შეიყვარა და პროექტ ნიჭიერის ფინალის ბოლო წამამდე უგულშემატკივრა. ჩვენი სტუმარი გახლავთ მანო ფიფია, რომლის ამბავსაც სხვათაშორის ხშირად მეკითხებოდე ხოლმე, რა შობა ახლა ვანო, ხო არ ვიცი გინახავს, არ გინახავს და მე ყველას ვეუბნებოდი, რომ არ ვიცი მისი ამბები და ძალიან მიხარია, რომ დილობიტობით საქართველომ გადაწყვიტა, რომ გავიგოთ მისი ამბები, ნახოთ 12 წლის შემდეგ რას აკეთებს მანო ფიფია, მოვისმინოთ მისგან ეს და დილან შვიდობის. მან შახსეძი უფრო დაყურებლებო. ბანო ფიფია თქვენს ეკრანებზე. დილანში დობი, დილანში. როგორ ხარ? პირველ რიგში გითხარი როგორ ხარ? სამებით, კარგად თქვენ როგორ ძანდებით? კარგ. ჩვენს კარგად. შენთანს რა უყურებ? მე მეტირება, იქ ხო პირი არ შემიძლია. ახაც მეტირება, აი შეხმას რო უსმენ და შენს სახეს რო უყურებ და შენს არ ვიცი შენზე შეყვარებული ადამიანების ამბავი რომ ახსენდება, ძალიან მიჩუყნება გული. შენ არ შეგზნებები კაკ. სიმართლეს გეტყვით და მეც და მეც არ მიყვარს ჩემი თავის ყურება. სმენა? არც სმენა, კაცო. სმენა კი ასე თუ ისე, მაგრამ ან ყურადღების ცენტრში ყოფნა არ გიყვარს? ყურადღების ცენტრში ყოფნა იმდენად არა, რამდენადაც უფრო ის מחარებს, რომ ხალხს უყვარო. რა შვებოდი ეს პერიოდი? აი მორჩა და დამთავრდა ეს პროექტი, რომელმაც ძალიან დიდი წარმატება მოგიტანა. აი ეს პერიოდი ხა თიკამ როგორც ახსენე თუ მეკითხებიან და არ მაქვს პასუხიო. ვითხარი ერთ, რა შვები, რას აკეთებ, რას საქმიანო? როგორ განვითარდა შენი ცხოვრება, როგორ გაგრძელდა? სიყვარულს გზნობ დღემდე, ხალხის სიყვარულს. დიახ, რა თქმა უნდა, ხალხის სიყვარული დღემდე არის, რაც მე ძალიან მახარებს პირველ რიგში. ეს იყო ჩემი ყველაზე დიდი გამარჯვება, რომ ხალხს უყვარვარ და ძალიან მაფასებ ყველა იმ ადამიანს, სრულიად საქართველოს, ვინც შემიყვარა, ვინც გვერდში დამიდგა და სიყვარული მაჩვენა, პირველ რიგში ამას ვიტყვი და ჩემი ცხოვრების ცვალებადობა. ნამდვილად შეიცვალა შენი ცხოვრება? ჩემი ცხოვრება შეიცვალა, მას შემდეგ დავამთავრე უნივერსიტეტი, ვისწავლე, ვარ IT პროგრამისტი, მაგრამ ჯერჯერობით ვარ სახში. ოო, ეს ნიშნავს იმას, რომ ისე უნდა ჩაერთო ჩვენი მაყურებელი და თუ კი ვინმეს გავს მიმართულებით რაღაცა. IT-ის მიმართულებით. საქმიანობა იქნებ სწორედაც რომ ჩვენი ანუ გამოგადგეთ აი ამ მიმართულებითაც, იმიტომ რომ მე სიმღერაც შეიძლება მოყვეს, ხო? სამსახურის დასასრულის. რა საცალო. რა თავარია. კი, რა თქმა უნდა, რა საცალო ამკეთებდე თუ არ ვიღიღინე ასე ვთქვათ, ვიცი არაფერი არ გამომდის რა, ხალისი თუ არა მაქვს. ხალისის განწყობას იქნის იმერი. განწყობაში კი ბატონო, სიმღერა მეხმარება, რა თქმა უნდა. ჩვენ ძალიან მოგვენათ რა შენი ნამღერი. ძალიან გვინდა რომ დილის ეთერში შეგვისრულო თუ შეიძლება. და შენი სამიზიდო ბარათი რომელიც არის ეს სიმღერა, თუ ასე ტურფა იყავი, ხო? რაღაცა ეს არის შენი თავარი სიმღერა, რომელიცაც წარსდგი ჩვენი მაყურებლის წინაშე. პირველი იყო შენმასურულმა და შენმასურულმა დამლია, ხო? თუ ასე ტურფა იყავიყო ფინალის სიმღერა. ნახევარ ფინალის. ნახევარ ფინალის სიმღერა. ეს დეტალები მე აღარ მახსოვს სამწუხაროდ. დღეს რას გვიმღერებ? რომელმათგანს? ისევ შენმასრულმა დამიწა, იმიტომ რომ ამით გამისმა. აბა რა, კი ბატონო, გთხოვთ. მოკლედ ვანო ფიფია კარდენახიდან, რომელიც დაგვაბრუნებს 12 წლის წინანდელ ჩვენს ემოციებში და განცდებში და სიმღერა რომლითაც დაიწყო მისი კარიერა რუსთავიორზე, ახლა ისევ აღწევდება ისევ რუსთავიორს. შენმასრულმა შორსა სონა ხშირად
და გაყრამა მულისონები და ხედვამა შენმა სურვილმა დამალია შეზეპიქრმა და სევდამა შორსასოლა და ერთ რამეს მივხვდი მე არ შევცვლილვარ ამ თომეთის გამალობაში იქაც მეტირებოდა ახლაც მეტირება ვანა მინდა წარმატებები გისურვა ძალიან მიხარია რომ ასე შეგიყვარა ჩვენმა მაყურებელმა და სულ გვახსოვხარ სულ გვეფიქრები და გვინდა რომ ძალიან ძალიან წარმატებები დიდი მადლობა